ტვინის სისხლძარღვოვანი პათოლოგიები, ანევრიზმა, ეს არის თემა, რაც უამრავ ადამიანს აინტერესებს და ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს ამ თემის გარშემო. შესაბამისად, ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ დღეს აღნიშნულ საკითხზე. ჩვენი სტუმარი გახოთ ნეიროქირურგი ბატონი ალექსანდრე დვალიშვილი. რაც შეეხება გადაცემის მეორე საკითხს, ტრადიციული სიუჟეტი მოგიმზადეთ დღეს, რომელიც შეეხება ასევე მნიშვნელოვან საკითხს, ეს გახლავთ ბავშვი და გადაუდებელი ვიზიტი ორთოპედთან, თუ რა შემთხვევაშია საჭირო ეს ვიზიტი და რას უნდა მიაქციოს მშობელმა განსაკუთრებული ყურადღება, უკვე სიუჟეტიდან შევიტყვით, თუმცა ეს ყველაფერი გადაცემის მეორე ნახევარში, მანამდე კი სიამოვნებით უნდა მივესალმოთ სტუმარს, რომელიც უკვე ჩვენთან არის სტუდიაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ნეიროქირურგი ალექსანდრე დვალიშვილი. მოგესალმებით ალექსანდრე, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, იმისთვის რომ ხართ დღეს ჩვენთან და როგორც ჩვენს მაყურებელს უკვე დავანონსეთ, ჩვენ ვისაუბრებთ ტვინის სისხლძარღვოვან პათოლოგიებზე და ანევრიზმა არის ის თემა, რაც უამრავ ადამიანს აინტერესებს. ძალიან ბევრი მითი თუ რეალობა არსებობს ამ თემის ირგვლივ, ძალიან ბევრი კითხვაა და მიხარია რომ ახლა თქვენ ჩვენს კითხვებს ამომწურავად უპასუხებთ და იმედი მაქვს რომ დავაკმაყოფილებთ ჩვენი მაყურებლის ინტერესს. უპირველეს ყოვლისა, ზოგადად მინდა კითხოთ, რა იწვევს ამ შემთხვევაში ტვინის სისხლძარღვების გახეთქვას? გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობა ამ საინტერესო თემით დაინტერესებისათვის. ანევრიზმა ზოგადად საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა. მოსახლეობის 100-დან 1 ადამიანს საშუალოდ მსოფლიო სტატისტიკით ეს დაავადება აწუხებს. მართალია ეს საკმაოდ ხშირია, თუმცა თავისი გართულებით საკმაოდ იშვიათად რთულდება, დაახლოებით 1%-ი ხდება, ასე თქვა, ჩვენი მკურნალობის სპექტრში. რა იწვევს ანევრიზმას, ამის თქმა ცალსახად საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ბევრი ფაქტორია, ზოგი შეძენილი, ზოგი თანდაყოლილი და ამათი ფაქტორების კომბინაციამ შეიძლება, ასე თქვა, მიგვიყვანოს ანევრიზმის განვითარებასთან. ზოგადად ანევრიზმა ეს არის სიძარღვის ჭეშმარიტი კედლის გამომბეილობა, ანუ დამატებითი, ასე თქვა, სანათური სიძარღვის კედელში, რომელიც შედგება ნაკლები შრისგან, ვიდრე სიძარღვის კედელი უნდა შედგებოდეს და ამიტომ მიდრეკილი არის გახეთქვისაკენ. კი ბატონო, და აი ხშირად მას ესე საუბრებში ჩუმკვლელად მოიხსენიებენ ხოლმე, ხო? აი რატო, ანუ მას არ აქვს თქვა რაიმე სიმპტომი, რამაც წინასწარ შეიძლება შეაწუხოს ადამიანი თუ? ეს საკმაოდ ისეთი საშიში სახელია და ძალიან აშინებს ხოლმე ჩვენს პაციენტებს. ჩუმის სიკვდილი ეწოდება, იმიტომ რომ ადამიანების დიდ რაოდენობას ჭირს, ესე იგი მსოფლიო მოსახლეობის 50-60 მილიონს ჭირს, თუმცა კლინიკურად ეს გამოვლინდება მხოლოდ უმეტეს შემთხვევაში მხოლოდ როცა გასკდება. გასკდომამდე მცირე ზომის ანევრიზმები კლინიკური სიმპტომებით არ ხასიათდება. შეიძლება თუ ანევრიზმა მიაღწია გარკვეულ დიდ ზომებს და დააწვა თავის ტვინის გარკვეულ სტრუქტურებს, მაშინ მოგცეს იმ ანატომიური უბნიდან გამომდინარე სიმპტომატიკა, რომელსაც ის აწვება, თუმცა როგორც წესი, ის არის უსიმპტომო და ვლინდება მხოლოდ გასკდომის დროს განვითარებული ნევროლოგიური დეფიციტი, ძლიერი თავის ტკივილი, გულისრევი დღებინებით, ზოგჯერ კომატოზური მდგომარეობით, ასე შემდეგ. იშვიათია, როცა ადამიანს რამდენიმე დღე გასკდომამდე აქვს ხოლმე თავის ტკივილები, თუმცა ამის პირდაპირ კავშირი ანევრიზმასთან ასე დადგენილი არ არის და შეიძლება ეს თავის ტკივილი სხვა გენეზით იყოს, ან უშუალოდ ანევრიზმის სომაში მატებით, თუმცა ახლა ადამიანს როცა თავი წამოსკივდება, რა თქმა უნდა, ანევრიზმაზე ეგრევე არ ფიქრობს. ნამდვილად. ანუ ერთგვარი პრევენციის მიზნით რეალურად არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია წინასწარ. რა არის ის ძალიან საინტერესო საკითხია, ზოგადად პრევენციის მიზნით გარკვეულმა ქვეყნებმა დაიწყეს ამ ანევრიზმაზე საერთოდ მუშაობა და თვითონ მთელი მოსახლეობის გამოკვლევაც კი, თუმცა ეს იმდენად ძვირადღირებული ფუფუნება, რომ ვერ ფინანსურად ამას ვერც ერთი ქვეყნის ვერ ჯანდაცვა და ვერც სადაზღვევო სისტემა ვერ უზრუნველყოფს. შემდეგ მეორე ეტაპი და მეორე ნაბიჯი იყო თვითონ აი ადამიანებში, რომელთა პირველი რიგის ნათესავებს ჰქონდათ ანევრიზმა ანამნეზში, ანუ გამსკდარი ანევრიზმის ფაქტი, აი ამ ნათესავების გამოკვლევის კუთხით საკმაოდ საინტერესო შედეგებზე გავიდნენ. ამიტომ ახლა მოწოდებული არის პრევენციის მიზნით ოჯახის წევრის ისტორიაში თუ ფიქსირდება ანევრიზმის გასკდომა, მით უმეტეს თუ არის ეს ორი ოჯახის წევრი, მაგ შემთხვევაში აუცილებელი არის ანევრიზმის ასე თქვათ წინასწარ დიაგნოსტირება და სკრინინგი. ამისთვის, რა თქმა უნდა, MRT ან კომპიუტერული ტომოგრაფია ანგიორეჟიმით არის გამოსაყენებელი. კი ბატონო, ალექსანდრე, თუ შეგვიძლია რომ გამოწვევ მიზეზებზე ვისაუბროთ, მესმის რომ ესე კონკრეტულად ალბათ გაგვიჭირდება, მაგრამ მაინც თქვათ ეს შეიძლება იყოს თუ არა მემკვიდრეობითი, შეიძლება იყოს თუ არა ცხოვრების წესზე დამოკიდებული,
ასაკზე ან ასე შემდეგ. გამოწვევი მიზეზები ჩვენ შეგვიძლია გავყოთ ორ ნაწილად. ერთი არის ამ მოდიფიცირებადი, ან რომლის შეცვლა ჩვენ შეგვიძლია და მეორე არის რომლის ჩვენ შეცვლაც არ შეგვიძლია. ამას მიეკუთვნება რა თქმა უნდა გენეტიკური ფაქტორი და ოჯახური ანამნეზი და აღმოჩენილია საკმაოდ მჭიდრო კავშირი ოჯახის წევრებს შორის, თუ ოჯახის პირველი რიგის ათესავებს აქვს ანევრიზმა, არის დაახლოებით 5-10%-იანი ალბათობა იმისა, რომ შემდეგ სხვა ოჯახის წევრსაც ან შთამომავალს ანევრიზმა აღმოაჩნდეს. ეს მდგომარეობს იმაში, რომ ეს ძირითადი მიზეზი ამ ანევრიზმის განვითარების მიჩნეული არის შემაერთებელი ქსოვილის გარკვეული პათოლოგიები. ამ დროს ეს გენეტიკურად გადაეცემა და შეიძლება ასე ვთქვათ ანამნეზში იყოს. მოდიფიცირებადი ან ცვალებადი მიზეზების მიეკუთვნება მაგალითად თამბაქოს მიღება, ალკოჰოლის მიღება, ნარკოტიკული საშუალებების, მათ შორის ჰეროინის მიღება, აი ამათმა მიღებამ შეიძლება ასე ვთქვათ გაზარდოს ანევრიზმის განვითარების ალბათობა. არსებობს ასევე რაღაც თანდაყოლილი დაავადებები, მათ შორის თირკმლის პოლიკისტოზი, შემაერთებელ ქსოვილოვანი დაავადებები, რომელიც ასოცირებული არის ანევრიზმის განვითარების მაღალ რისკთან. თუმცა სამწუხაროდ მასზე ჩვენ წინასწარზე მოქმედება არ შეგვიძლია. ასაკიც არ არის ამ შემთხვევაში, ხო, რაღაცა კონკრეტული განსაზღვრული თუ იცით როგორ არის, თუმცა ჩვენ საუბრობთ თანდაყოლილ ანევრიზმაზე და ესე იგი ოჯახის წევრებში ეს არ ნიშნავს, რომ ბავშვობაშივე აქვს იმ ადამიანს ანევრიზმა. ეს ნიშნავს, რომ სიზაღურის კედელი დასუსტებულია და გარკვეული ასაკის მერე მის ასე ვთქვათ ამ დასუსტებულ კედელზე ვითარდება გაუმბერულობა ანევრიზმის სახით. საშუალო ასაკი, როცა ანევრიზმა ვითარდება, ეს არის 20-25 წლის ასაკი და უკვე ეს არის ასაკოვანი ასე ვთქვათ საზღვრები. თუმცა ბავშვებშიც არის ეს დაავადება ასე ვთქვათ და უბრალოდ შედარებით იშვიათად. თვითონ ანევრიზმას მარტო თავის ტვინში ჩვენ არ ხვდებით, სხვადასხვა სისტემაში ხვდებით, ეს არის მუცლის აორტის ანევრიზმა, გულმკერდის აორტის ანევრიზმა, ყველაზე ხშირი ზოგადად მუცლის აორტის ანევრიზმა, თუმცა თავისი გართულების სიხშირით თუ შევადარებთ, ყველაზე ასე ვთქვათ გართულებისკენ მიდრეკილი, სისხლჩაქცევისკენ მიდრეკილი, მაინც თავის ტვინის ანევრიზმები ითვლება. აი თქვენ თავის ტკივილი ახსენეთ, ხო, აი თუ არის რაიმე ისეთი კიდევ რაც არ უნდა გამორჩეს ამ შემთხვევაში ადამიანს, აი რაღაცა სიგნალს თუ იძლევა ორგანიზმი. მოკლედ, ყველაზე სპეციფიური სინდრომი, რომელთაც ჩვენ აი გადაღებამდე სანამ ტომოგრაფიას გადავიღებთ, მანამდეც კი ვარაუდობთ, რომ ადამიანს ანევრიზმა გაუხსნა, ეს არის უეცრად აღმოცენებული ძალიან ძლიერი თავის ტკივილი. აი ადამიანი თუცა მოდის არის შემთხვევები, როცა ეს პაციენტი გონზია გამსკარი ანევრიზმის მიუხედავად და ეგ უყვება, რომ ძალიან ძლიერი თავის ტკივილი ქონდა მის ცხოვრებაში ყველაზე ძლიერი. ეს პირდაპირ ერთ-ერთი ნიშანი არის, ასე ვთქვათ, თავის ტვინში სიძარღვის გასკვდომის. მეორე სიმპტომი ეს არის დაუშვათ კისრის დაჭიმულობა, ანუ რიგიდულობა. როცა ეს გამსკარი სისხლი ერევა თავის რუქტურის სითხეს, ეს იწვევს გარკვეულ სიმპტომებს, რაც ასე ვთქვათ, ადამიანს არაძლევს საშუალებას, რომ აი კისერი მოხაროს. ეს უკვე ესეთი კლინიკური შემთხვევებია, როცა ადამიანები თავისით ექიმთან აღარ მიდიან და უკვე სასწრაფო დახმარების როლი შემოდის ამ სიტუაციაში და ადამიანები უკვე პირდაპირ გადაუდებელი დახმარების განყოფილებაში არიან ხოლმე. აი ძლიერი თავის ტკივილი არის ერთ-ერთი ისეთი სიმპტომი. არსებობს ასევე სიმპტომები, როდესაც ანევრიზმა სანამ გასკდება, უცებ იმატებს ზომაში. ანუ გასკვდომამდე წინარე მდგომარეობები. იშვიათად ასეთ დროს, როცა ანევრიზმა მდებარეობს აი ქალას ფუძეზე, შეიძლება დააწვეს ამ ხედველობის ნერვს ან თვალის მამოძრავებელ ნერვს და გამოვლინდეს აი კონკრეტული ნერვის დაზიანების სიმპტომით, ან სახის ასიმეტრიით, ან თვალის გუგის გადიდებით, ან ხედველობის დაქვეითებით. ესეც აუცილებლად საყურადღებო სიმპტომი არის და ჩვენთან მომართვის ჩვენება უნდა იყოს აუცილებლად. ანუ ეს არის ის, რაც არ უნდა გამორჩეს ადამიანს ამ შემთხვევაში და რაღაცნაირად უნდა უსმინოს საკუთარ ორგანიზმს, რომ თავიდან აირიდოს სხვა პრობლემები. გადავიდეთ ახლა დიაგნოსტიკაზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია. რა კვლევებია ყველაზე მნიშვნელოვანი სწორი დიაგნოსტირებისთვის? კი ბატონო, ყველაზე მარტივი კვლევა, რაც შეიძლება ჩატარდეს ამ მიმართულებით, ეს არის თავის ტვინის კომპიუტერული ან მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია კონტრასტირებით. თუ ადამიანს აქვს დაუშვათ კონტრასტზე გარკვეული ალერგია და უკუჩვენება არის, შეიძლება მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია ჩატარდეს უკონტრასტო ანგიოგრაფიით, ესეც საკმაოდ ინფორმატიული კვლევა არის და დაახლოებით 98-99%-ში იძლევა საშუალებას დავადგინოთ ადამიანს აქვს თუ არა გარკვეული ტიპის სიძარღვოვანი პათოლოგია. შემდგომში არსებობს უფრო ღრმა კვლევები, ეს არის დიგიტალური ანგიოგრაფია, როცა უშუალოდ სიძარღვში ხდება შესვლა და იქიდან გამოკვლევა, თუმცა არსებობს როგორც გეუბნებით უფრო მარტივი გზა ამის დასადგენად და ჩვენ ქვეყანაში ძალიან ასე ვთქვათ ნებადართული არის ექიმის დანიშნულების გარეშეც იღებენ ამ იმერტეს და ტომოგრაფიას და შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ეს კვლევა ჩაიტაროს, მით უმეტეს თუ მისი ოჯახის წევრს ან ნათესავს ქონდა ანამნეზში, ანუ ისტორიაში თავის ტვინის ანევრიზმის გასკვდომის ეპიზოდი და
და გამოიკულიოს გამორიცხოს აღნიშნული დაავადების არსებობა. ანუ ყველაზე ინფორმატიული მაინც არის კომპიუტერული ან მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია ანგიო რეჟიმით. აქვე აღნიშნავ თუ დაუშვათ და მკვლელ დაავადებას უძახიან და გამხდარი ანევრიზმების შემთხვევაში 25% ადამიანების სამწუხაროდ დადგილზე იღუპება და მეორე 25% კლინიკაში პირველი 6 თვის განმავლობაში. გამხდარი ანევრიზმების შემთხვევაში შედეგი გვაქვს გასაოცრად უკეთესი. დაახლოებით 99% პაციენტების ყველანაირი გართულების გარეშე ასე ვთქვათ ეწერებიან კლინიკიდან. აი ძალიან დრამატულია ეს განსხვავება ანევრიზმის კურნალობაში, როცა კურნალობ ჩვენ გამსკდარს და გამსკდარ ანევრიზმებს. ამიტომ ჩვენი მიზანი ყოველთვის არის რომ ეს დროულად აღმოაჩინოთ. თუმცა როგორც წესი ეს აღმოჩენა ხდება სხვა მიზეზით გადაღებული ტომოგრაფიის დროს. ხო, აი ეს უნდა მეკითხა, ალბათ პრაქტიკაში გექნებათ, როცა სრულიად შემთხვევით მოხდა, ხო? აი პაციენტის ზოგადად აი თავბრუსხვევა გულის რაღაც სხვა ჩივილებით მოდის ჩვენთან, ენიშნება ტომოგრაფია და აღმოჩნდება რომ ანევრიზმა აქვს. და აი ამ დროს რა ხდება? გააჩნია ანევრიზმის ზომას და უშუალოდ 3 მმ-მდე ანევრიზმა არ ითვლება რომ საოპერაციო არის და ჩვენ ვურჩევთ პაციენტს რომ დავაკვირდეთ. თუ დაუშვათ 3-დან 5 მმ-მდეა, უფრო ოპერაციისკენ გვაქვს ასე ვთქვათ რჩევები, აქ უკვე ასაკი შემოდის. თუ ასაკი 70 წელზე მეტია, ნუ ცოტა სხვანაირი დამოკიდებულება გვაქვს. თუ ახალგაზრდა ადამიანი არის, უფრო ასე ვთქვათ რადიკალურად უკუნალობთ, იმიტომ რომ ნუ იქ მეტი ცხოვრების აქტივობა არის და გასკომის ალბათობა ამასთან ერთად იმატებს. მე უკვე ვარჩევთ რა ტიპის ჩარევა ჩაუტაროთ, ღია ქირურგიული ჩარევა თუ ენდოვასკულური. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოველთვის ოპერაციის ჩვენება არ არის ანევრიზმა. აი, როდესაც ვთქვათ არ არის ოპერაციის ჩვენება და როგორც აღნიშნეთ, ზომაში არის პატარა. ასეთ დროს მუდმივი მონიტორინგი უწევს პაციენტს თუ აი როგორ ხდება მართვა. ასეთ დროს პირველ კვლევას როგორც ესე ვიღებთ 6 თვეში საკონტროლოს და ვამოწმებთ ზომაში ხო არ იმატებს. და შემდეგ უკვე 1 წელში ან 6 თვეში უკვე პაციენტის სრულიდან გამომდინარე, თუმცა პაციენტი ინარჩუნებს აბსოლუტურად იგივე ცხოვრების ხარისხს, არ ეზღუდება არანაირად ასე ვთქვათ. ერთადერთი რაც უნდა შეზღუდოს, ეს არის თამბაქოს მოწევა, იმიტომ რომ ეს ისედაც რომც არ კონდეს ადამიანს არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი და ნუ არტერიული წნევის მონიტორინგი, იმიტომ რომ მაღალი წნევა ნიშნავს რომ მეტი დატვირთვა სიძარღვებზე და მათ შორის ანევრიზმის პარკზე. ალბათ რაღაცა ფსიქოლოგიური მზაობაც საჭიროა, ხო, როდესაც იცი რომ თქვათ თავში თუნდაც არის ეს კი ბატონო, იცით როგორ უნდა იყო ამ ყველაფრისთვის, რომ გადალახო ეს ეტაპი. პირიქით ეს ჩვენი პაციენტები ზუსტად გაიგებენ რომ ანევრიზმა და იმდენად უკვე ხალხში საშიში სიტყვა არის, რომ აი ცდილობენ რომ რაც შეიძლება მალე ჩაიტარონ მკურნალობა და ზოგჯერ გვიწევს დარწმუნება რომ ეს პატარა ანევრიზმა არ საჭიროებს. როცა ანევრიზმა დიდი არის, უკვე ცალსახად ჩვენც მიმართულებით მოძრაობთ და ვეუბნებით რომ გეგმავთ უკვე ჩარევას და ასე შემდეგ. ნუ უკვე ზომიდან, ფორმიდან და ასე შემდეგ. კი ბატონო. როდესაც უკვე ნათელია და ცხადია რომ საჭიროებს პაციენტი ქირურგიულ ჩარევას, აი ამ შემთხვევაში რა სახის ჩარევები შეგიძლიათ გამოიყენოთ? აი თანამედროვე ქირურგიაში როგორ ხდება ეს ყველაფერი? კი ბატონო, საქართველოში საბედნიეროდ ეს ანევრიზმის ქირურგიული მკურნალობა ზუსტად იგივე დონეზეა, რაც ევროპის ასე ვთქვათ ევროკავშირის სახელმწიფოებში. ნუ ძირითადი მკურნალობა ეს არის ენდოვასკულური მკურნალობა ან ღია ქირურგიული ჩარევა. თუ პაციენტი არის ახალგაზრდა და სიძარღვის ესე ვთქვათ ეს ანევრიზმა მდებარეობს ზომით და ფორმით ასე ვთქვათ იძლევა საშუალება, ჯობია რომ ჩატარდეს უფრო ასე ვთქვათ ღია ქირურგიული ჩარევა, რაც საბოლოოდ გამორიცხავს ამ ანევრიზმის შემდგომში ასე ვთქვათ გახსნას. ენდოვასკულური ჩარევის შემთხვევაში ამ თავიდან ანევრიზმის გაჩენის ალბათობა შედარებით მაღალია 2%-მდე, ამიტომ ნუ ცა ახალგაზრდა ადამიანი და ეს წინა ცირკულაციის ანევრიზმა ანუ მდებარეობს ისეთ ქირურგიულად ადვილად მიწვდომად ადგილას, ჯობია რომ ეს გამოითიშოს ღია გზით. თუ ანევრიზმა არის ასე ვთქვათ უკანა ცირკულაციაში, ამ მდებარეობს ისეთ აქვს ისეთი ფორმა, რომ ასე ვთქვათ მიწვდომადი ქირურგიულად ვერ იქნება, ამ შემთხვევაში ვთავაზობთ ენდოვასკულურ მეთოდს, ნუ სიძარღვში და მკურნალობას. ზოგადად ეს პაციენტის არჩევანია, თუმცა ჩვენ გარკვეულწილად უთითებთ რომელს ექნება უკეთესი შედეგი. კი ბატონო. ძალიან საინტერესო თემა, ახლა მცირე სარეკლამო პაუზა არის ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, სტუმარი კვლავაც ჩვენთან რჩება, კითხვები ჯერ კიდევ გვაქვს, ასე რომ დარჩით თქვენც ჩვენთან და მიიღეთ ძალიან საინტერესო თემაზე ამომწურავი პასუხები. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში დაახლოებით ვსაუბრობთ თემაზე, რომელიც უამრავ ადამიანს აინტერესებს, ეს გახლავთ ტვინის სისხლძარღვოვანი პათოლოგიები, კონკრეტულად ანევრიზმა, ამ შემთხვევაში, რომლის შესახებაც ჩვენმა სტუმარმა გადაცემის პირველ ნაწილში დეტალურად ისაუბრა და ვაგრძელებთ სწორედ მასთან საუბარს. ჩვენთან სტუმრად გახლავთ ნეიროქირურგი ალექსანდრე დვალიშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ალექსანდრე და განვაგრძოთ მოდით საუბარი. ამჯერად გკითხავთ ოპერაციის შემდგომ რეაბილიტაციაზე. რა პერიოდს
მოიცავს, რამდენად რთულია ის პაციენტისთვის და დეტალები რომ მოგვიყვეთ. ეს დამოკიდებულია იმაზე, ანევრიზმა იყო გამსკვდარი თუ გაუმსკვდარი. გამსკვდარი ანევრიზმის შემთხვევაში ამის წინასწარ პროგნოზირება შეუძლებელია, იმიტომ რომ პაციენტების უმეტესობა ეს მძიმე მდგომარეობაში არიან, კომატოზურში და ამიტომ აქ წინასწარ გათვლები რამდენი ხანი დაყოლდება კლინიკაში, რა ვითარება იქნება, ეს ძალიან რთულია. რაც შეეხება გაუმსკვდარი ანევრიზმის შემთხვევაში, ეს რა თქმა უნდა რაღაც დაახლოებით 1 კვირის ფარგლებში რჩებიან პაციენტები ჩვენთან. თუ ენდოვასკულური მკურნალობა ტარდება, საშუალოდ 2 დღე ყომდებიან, ღია ოპერაციის შემთხვევაში 1 კვირამდე და რაიმე განსაკუთრებული რეაბილიტაციის მკურნალობას არ საჭიროებენ. კი ბატონო, აი თვითონ ტვინის ფუნქციები რამდენად მალე იწყებს აღდგენას? ტვინის ფუნქციები გაუმსკვდარი ანევრიზმის შემთხვევაში დარღვეული არც არის და ამიტომ ანესთეზიიდან გამოსვლის წუთიდანვე ადამიანები აგრძელებენ ჩვეულებრივ საუბარს, იკვებებიან, კიდურებს ამოძრავებენ და აბსოლუტურად ჩვეულებრივ ცხოვრების, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებას განაგრძობენ. რაც შეეხება გამსკვდარი ანევრიზმის შემთხვევაში, ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენად მასიური იქნება სისხლჩაქცევა. აქ არის სპეციალური სკალა, რომლის მიხედვითაც ითვლება რა მასისა და რაოდენობის სისხლია ჩაქცეული თავის ტვინში და შემდგომი გამოსავალიც და ასე ვთქვათ თავის ტვინის ფუნქციონირებაში დაბრუნების ალბათობაც უკვე დაკავშირებულია სწორედ ამასთან. აი ოპერაციის შემდგომ, თუნდაც გაუმსკვდარის შემთხვევაში, რაიმე შეზღუდვები თუ აქვთ თქვათ ადამიანებს თუ შეუძლიათ რომ ჩვეულებრივი დატვირთვით განაგრძონ? აბსოლუტურად ჩვეულებრივ ცხოვრებას უბრუნდებიან. ერთადერთი 3 თვის ფარგლებში კეთდება საკონტროლო ტომოგრაფია. ვამოწმებთ ხო არ გაიხსნა ეს ანევრიზმა, ხომ არ მოხდა რაიმე ახალი სიძარღვისზე ანევრიზმის წარმოშობა. სხვა მხრივ ადამიანებს რაიმე განსაკუთრებული შეზღუდვა არ აქვთ, აბსოლუტურად უბრუნდებიან მათ თავიანთ საწყის ასე ვთქვათ მდგომარეობას. არის ესეთი შემთხვევებიც, როდესაც ქირურგიული ჩარევის შემდეგ ხელმეორედ იჩინა თავი? რა თქმა უნდა, ენდოვასკულური ჩარევის შემთხვევაში, ანუ სიძარღვის ჩარევის შემთხვევაში ანევრიზმის იმავე ადგილას განვითარების, ანუ გახსნის ალბათობა დაახლოებით 2%-მდეა, ხოლო ღია ოპერაციის, ანუ კლიპირების შემთხვევაში თავიდან იგივე ადგილას გაჩენის ალბათობა დაახლოებით 0.1-0.2%-ია. სხვა ადგილას, რა თქმა უნდა, ადამიანს შეიძლება გაუჩნდეს ანევრიზმა, ამისგან დაზღვეული არ არის, თუმცა მისი ალბათობა ძალიან მინიმალური იქნება. და ამ შემთხვევაშიც ალბათ კონტროლი რა თქმა უნდა, საკონტროლო ტომოგრაფიაზე ეს ჩნდება. ზოგადად, კარგად ნამკურნალებ ანევრიზმებსაც ჩვენ საკონტროლო ტომოგრაფიას 2 წელში მაინც უტარებთ და ვამოწმებთ რაიმე ახალ სიძარღვზე ხო არ შეექმნა პრობლემა, ან ასე შემდეგ. ანუ პირველი კვლევა ტარდება 3 თვის ფარგლებში, შემდეგ უკვე თუ ყველაფერი მოგწონს 2-3 წლის შემდეგ ერთ საკონტროლო სურათს ასევე ვიღებთ და ვამოწმებთ ხომ არის ყველაფერი წესრიგში. აი ძირითადად რაიმე ასეთი სტატისტიკის მაგვარი თუ არსებობს, თქვათ ეს ანევრიზმა დაბადებიდან შეიძლება კონდეს ადამიანს თუ მომავალში იყოს შეძენილი, ყველაზე უფრო ხშირად როგორ? ხო, ეს ძირითადად ახალშობილებში ანევრიზმა არ გვხვდება ხოლმე, იქ სხვა ტიპის ანევრიზმებია, ეს არის ვენური მალფორმაციები, ანუ განვითარების თანდაყოლილი მანკები, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ანევრიზმის, ასე ვთქვათ, თანდაყოლილი, ანუ წინასწარ განწყობის შემთხვევაშიც კი, ბავშვობის ასაკში ეს ანევრიზმები როგორც წესი არ ვითარდება და ვითარდება 20-25 წლის ასაკში. ანუ ის სისუსტე რაც სიძარღვის კედელს აქვს, ნელ-ნელა ფართოვდება და უკვე ანევრიზმის ფორმას იღებს უკვე დასრულობის პერიოდში. კი ბატონო. ასევე მინდა გკითხოთ ინსულტის ოპერაციულ მკურნალობასთან დაკავშირებით, აი ამაზე რა შეგიძლიათ თქვათ ენდოვასკულარული ჩარევა? ხო, ინსულტი ზოგადად საერთოდ დიდი ცნება არის და გულისხმობს ყველანაირ სისხლის მიმოქცევის მოშლას თავის ტვინში, მათ შორის იქნება ეს იშემიური თუ ჰემორაგიული. თუ ჩვენ ვისაუბრებთ იშემიური ინსულტის მკურნალობაზე, ეს რა თქმა უნდა საკმაოდ თანამედროვე მკურნალობის მეთოდია და საბედნიეროდ ჩვენს კლინიკაში, ისევე როგორც ქვეყანაში უკვე დანერგილია ეს მეთოდი. ეს გულისხმობს პირველი სიმპტომების აღმოცენებიდან 6-12 საათის ფარგლებში ადამიანი თუ ხდება კლინიკაში, რომელიც აღჭურვილია შესაბამისი ასე ვთქვათ აპარატურითა და პერსონალით, ხდება დაახშობილი სიძარღვის გახსნა სიძარღვში და მიდგომით. ანუ თუ თავისთვის გარკვეული უბანს არ მეწოდება სისხლი და ეს გამოწვეულია სიძარღვის დაახშობით თრომბული მასით, ამ შემთხვევაში ხდება აღნიშნულ სიძარღვში შესვლა მიკროკათეტერით და ასპირაციული ან სხვა
ასე ქირურგიული მეთოდებით ამ დამხშობი მის რა ქვია ობიექტის მოშორება. საკმაოდ წარმატებული მეთოდია და ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც განწირული იყო ღრმა ინვალიდიზაციისთვის ან სამწუხარო სიკვდილისთვის, უბრუნდებიან ჩვეულებრივ ცხოვრების წესს. აბსოლუტურად ხდება მათი რეაბილიტაცია და საერთოდ ზოგჯერ როცა შევდივართ მეორე მესამე დღეს პალატაში, აუცილებლად ვართ იმდენად ღრმა ნევროლოგიური დეფიციტით შემოსული ადამიანი, ჩვეულებრივ თავის ფეხით გადაადგილდება ხოლმე. საკმაოდ კარგი საშუალება არის და ამიტომ აუცილებელი არის, აი ძალიან უშვებენ ჩვენი მოქალაქეების შეცდომას, როცა აი რაღაც სახის ასიმეტრია გაუჩნდებათ, რაღაც სიცუსტე და წავლენ დაიძინებენ, აი გონიათ რომ რაღაც აი ძილში გამოვიძინებ და უკეთ გავხვდები. ეს ძალიან დიდი შეცდომა, როცა რაიმე ტიპის ნევროლოგიური დეფიციტი ჩნდება მათ შორის. სახის ასიმეტრია, წონასწორობის კარგვა, რაღაც თვალის გუგის გაფართოება, რაც არ უნდა იყოს და რაც ასე თქვათ, ყურადღებას იქცევს, თუმცა ნუ საბოლოოდ მაინც ვერ აქვს გადაწყვეტილი საერთავდნენ, აუცილებლად დროული მიმართვიანობა, იმიტომ რომ დრო უდრის ტვინს, ესეთი გამოთქმაც არსებობს და რაც დროზე მოხდებიან კვალიფიციურ კლინიკაში, მით დროულად მიიღებენ მკურნალობას და დაუბრუნდებიან ცხოვრების ჩვეულებრივ რიცხვს. აი თქვენი გამოცდილებით არის უკეთესობა ამ მიმართულებით, რომ თუნდაც პრევენციის თუნდაც იმისთვის რომ რაღაცა შეატყვეს საკუთარ ორგანიზმს ისეთი რაც აქამდე არ იყო შემჩნეული და აკითხავენ ექიმს, იმიტომ როგორც წესი სანამ უკვე ძალიან გადაუდებელი მდგომარეობა არ არის ხოლმე რაღაცა თავს ვიკავებ. თბილისში უკეთესი სიტუაცია რეგიონებში შედარებით ნაკლებია ამის ცნობადობა და ამიტომ ნაკლებად ხდება ამ აღნიშნული მეთოდით მკურნალობა. ნუ ზოგადად რა თქმა უნდა ვითარდება ეს მიდგომა აღნიშნული მიდგომა ინსულტის მკურნალობის და რა იმედი გვაქვს რომ მოსახლეობამდე მივა და თვითონ მოსახლეობა მოთხოვს სამედიცინო ცენტრებს რეგიონებშიც მათ შორის რომ მიაწოდონ ადეკვატური მკურნალობა, იმიტომ რომ წარსულში მაგალითად იყო მკურნალობა რა ადამიანი მოხდებოდა კლინიკაში და ელოდებოდნენ ჩამოყალიბდებოდა ინსულტის კერა და მერე უკვე ანუ აღმოცენებული ნევროლოგიური დეფიციტის რეაბილიტაციისკენ იყო მიმართული ყველაფერი. დღესდღეობით საბედნიეროდ ეს შეიცვალა და უკვე მიმართული ვართ იქითკენ რომ ეს კერა არ ჩამოყალიბდეს, დროულად მოხდეს თრომბის ამოღება და თავის ტვინი არ დაზიანდეს. დაზიანებული თავის ტვინი უკვე სერიოზული პრობლემაა როგორც პაციენტისთვის, ისე სახელმწიფოსთვის, რადგან საკმაოდ ზვირიჯდება შემდგომ უკვე აღნიშნული პაციენტების მკურნალობა, რეაბილიტაცია და საბოლოოდ შეიძლება ვერც დაუბრუნდნენ. კი ბატონო. აი ამ შემთხვევაში რა როლი აქვს პრევენციას, თუნდაც ცხოვრების ჯანსაღწეს, აი ამ მიმართულებით რა შეგიძლიათ? ინსულტის პრევენციისთვის, ასე თქვათ, არსებობს გარკვეული ნაბიჯები, რაც შეიძლება გადაიდგას, თუმცა ესეც როგორც ანევრიზმა არის მწვავედ განვითარებული მდგომარეობა. წინაპირობები ნაკლებად ახასიათებს. ანუ შეიძლება გულის, ასე თქვათ, მოციმცემი არითმია იყოს ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი აღნიშნული დაავადების განვითარების, ამიტომ აუცილებელი არის პაციენტს, როცა აქვს მოციმცემი არითმია იყოს კარდიოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ, მუდმივად იღებდეს გარკვეულ მედიკამენტებს, რომელსაც კარდიოლოგები უნიშნავენ და შემდეგ ადამიანი სამწუხაროდ თავისით წყვეტს. არსებობს საძილე არტერიების სტენოზი, რომელიც ძალიან დიდ როლს თამაშობს შემდგომში ისემიური ინსულტის განვითარებაში, ამიტომ აუცილებელი არის ასაკოვანმა ადამიანებმა პერიოდულად ჩაიტარონ საძილე არტერიის სიზარღვების გამოკვლევა, ამას ქვია დოპლეროგრაფია, ინახოს არტერიის გამავლობა, თუ ეს გამავლობა და 70%-ზე მეტად არის დახშობილი, უკვე მიმართონ სიძახთა ქირურგს, რათა შემდგომში თავის ტვინის მომარაგება საფრთხე არ შეუქმნეს და არ ჩამოყალიბდეს ისემიური ინსულტი. არსებობს გარკვეული მედიკამენტები ასევე, რომელიც წინაპირობას წარმოადგენენ ინსულტის განვითარების, თუმცა ახლა ამაზე საუბარი ცოტა კი ეს ნამდვილად ის პრობლემებია, რომელსაც ეს მიყურადება, ესე ვთქვათ, არ უხდება და არ ჭირდება, იმიტომ რომ უშუალოდ სიცოცხლეს და ჩვენს ჯანმრთელობას ეხება საქმე. ანუ დროული მიმართვიანობა ამ შემთხვევაშიც ისევე როგორც ალბათ ბევრ სხვა დაავადებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მათ შორის როცა თავის ტვინს ეხება საქმე და მწვავედ რაღაც ვითარდება ისეთი, რაც არ უნდა ჭირდეს ადამიანს, აუცილებელი არის დროულად მიმართონ კვალიფიციურ სამედიცინო დაწესებულებებს. კი ბატონო, და ასევე გკითხავთ, როგორ ცვლის ოპერაციებს ნეირონავიგაცია და ოპერაციული მიკროსკოპები. ხო, ნუ ანევრიზმის ქირურგიაში ნეირონავიგაციას ნაკლები როლი აქვს, ეს უფრო თავის ტვინის სიმსივნეებში ეხება, რაც შეეხება ოპერაციულ მიკროსკოპს, ოპერაციული მიკროსკოპის აღმოჩენა პირდაპირ შექმნა დაკავშირებულია შემდგომში ნეიროქირურგიის განვითარებასთან. მიკროქირურგი ჩვენ ნებისმიერ ანევრიზმაზე და სიძარღვოვან ოპერაციას თავის ტვინზე ვატარებთ, რა თქმა უნდა, მიკროსკოპის გამოყენებით და ეს არის ნომერი პირველი, რაც უნდა იყოს კლინიკაში მსგავსი მასშტაბის ოპერაციული ჩარევისათვის. ქირურგიული მიკროსკოპი
მიკროსკოპი ეს არის ჩვენი, რა ვიცი, როგორც ჟურნალისტიკაში კამერა. ანუ ეს იმისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა, მე ვფიქრობ და ბოლოს რაღაცნაირად რომ შევაჯამოთ და კიდევ ერთხელ რეკომენდაცია მივცეთ ადამიანებს, ვინც ახლა გვიყურებს, რომ რაღაცნაირად არ გადავდოთ პირველ რიგში ექიმთან ვიზიტი, რომ ვიზრუნოთ ჩვენს ჯანმრთელობაზე და რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა გავითვალისწინოთ ცხოვრების წესში. კი ბატონო, ეს ზოგადი მონაცემები ეს არის, რომ თამბაქო, რა თქმა უნდა ამოვიღოთ, ალკოჰოლი ჭარბად მავნებელია, მათ შორის თავის ტვინისთვის და მათ შორის სიძარღვობისთვის. რაც შეეხება ადამიანებს, რომელთა ოჯახის წევრებსაც ჰქონდათ და ვიცით, იციან, რომ ეს ანევრიზმის პრობლემა მათ ოჯახის წევრებს ჰქონდათ, ჯობია რომ დროულად გამოიკვლიონ, გამორიცხონ, ასე თქვათ, თავიანთ ჯანმრთელობაში ეს პრობლემა და მიცხრონ შემდგომში მშვიდად, აბსოლუტურად დაცულად ანევრიზმის გასწომისგან. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და ამომწურავი საუბრისთვის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ კითხვას გავეცით პასუხი, რაც ადამიანებს აინტერესებდათ, იმიტომ რომ ეს თემა მართლაც ძალიან რაღაცნაირად შიშის მომგვრელია ხოლმე, თვითონ სიტყვასაც კი, როდესაც გავიგებთ, რაღაცნაირად შიშს გვრის და მიხარია რომ ახლა ესე დეტალურად აგვიხსენით ყველაფერი. არ შეეშინდეთ, იმიტომ რომ გაუნსტარი ანევრიზმის შემთხვევაში წარმატების ალბათობა არის თითქმის 100%. კი ბატონო, ანუ თავარია რომ დროულად, როდესაც ჩვენი ორგანიზმი პატარა სიგნალს მაინც მოგცემს, მივაკითხოთ ექიმს და შემდგომ უკვე პროფესიონალებს ვანდოთ ჩვენი ჯანმრთელობა. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, ვინც გვისმენ და ვინც გვიყურებდა, რომ დღეს საუბრობდით ტვინის სისხლძარღვოვანი პათოლოგიების შესახებ, ანევრიზმაზე ვისაუბრეთ დეტალურად ჩვენ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი გახდათ ნეიროქირურგი ბატონი ალექსანდრე დოალიშვილი, რომელმაც ამომწურავად გვიპასუხა აღნიშნულ საკითხს.